ჯიჯი, შეხედე როგორი კაბა მაქვს. ხო, მაგარია, ჩემსაც შეხედე. ძალიან მაგარია. მაგარია. ბიჭებო, თქვენ აბა რა გაქვთ? მე მგონი არაფერი არ აქვს. მე არაფერი მაქვს. ხო და ჩვენ ნუ დაგვრჩინით. არტემ, გააქვს რამე? მაქვს კი. მაჩვენე აბა. არა, არ ვიზამ. მიდი გვაჩვენე, არაფერი არ აქვს. დიმა, კაი შენ? არა, არ ვიზამ. გვაჩვენე. არ მესმის, კიდევ აქ რატომ ხართ? ჯერ არ ჩაგიცვამთ? კონკურსი 5 წუთში იწყება. სად არის თქვენი ტანსაცმელი? საერთოდ მოიტანეთ? კი, დიანა, ჩემს კაბას შეხედე? ხო, ჩემსაც ხედავ? ჩემი ტანსაცმელი ჩანთაშია. ხო, ჩემიც. მაშინ არ მესმის ისევ აქ რატომ სხედ ხართ? არ გინდათ ჩვენ მოგუნდმა რომ მოიგოს? მაშინ მეათეჯი მოიგებს. კოსტია, რატომ ალავ თვალებს? კოსტია, არ გესმის რომ დიდი შანსი გაქვს? სიმაღლე და წონა არ არის მნიშვნელოვანი, რომ ტოპ მოდელი იყო. მნიშვნელოვანია შენი სახე, ძალიან დიდი შანსი გაქვს ციფერი და გაემზადეთ. ჯანდაბა, კოსტიას გამო წავაგებთ. დიანა, არი ნერვიულო, მზად ვართ. ჩვენი იქნება გვირგვინი. ძალიან კარგი გოგოებო. ბიჭებო, რა საუბრობთ? აიღეთ თქვენ ტანსაცმელი და წადით, გამოიცვალეთ. თუ წავაგებთ და წავაგებთ თუ ძალიან არ ეცდებით. არ ვიცი საერთოდ რას გიზამთ. დაგვერხა. რატომ უნდა მონაწილეობდნენ ბიჭები ტოპ მოდელში? მეგობრებო, არა საჭირო, მხოლოდ მე ვიზამ. დიმა, გადაწყვეტე გაიმარჯვო და კონკურენტები მოიშორო? ბიჭებო, მიიღეთ მონაწილეობა ან არა, მაგრამ გვირგვინი ჩემია. ყველაზე მომხიბვლელი ვარ სკოლაში. დიმა, კარგი რა, ყველაზე სიმპათიური ბიჭი, გოგოებიც მონაწილეობენ. მისი ყოფილა გვირგვინი. მეგობრებო, ჩემი კოსტუმი მაინც უფრო მაგარია. ხო, რა თქმა უნდა. იცი რა, ჯული, სახე არის ძალიან მნიშვნელოვანი ტოპ მოდელისთვის, მაგრამ რა არის სახე თუ არა სიარული? იცი რა, მე ჩემ ქუსლებს ჩავიცვამ და ამით საუკეთესოდ გავივლი. ჯიჯი, შენი ქუსლები არის ძალიან ძველებური. შეხედე, ეს არის ამ წლის ტრენდი. შეგიძლია მაგ ტრაქტორებით ბანაკში იარო, მაგრამ ახლა ესენი არის მოდაში. ჯიმიჩუ. მომისმინეთ, ბიტლი. TikTok. უკვე გრძნობ გამარჯვებას. გვირგვინი ჩემი იქნება. იანა, გინა გაწევაში დაგეხმარო. კი, დამეხმარე. გრძნობ რომ ვიწელები. გვირგვინი ჩემი იქნება. მეათეჯი, აბა მზად ხართ? გამარჯვება ჩვენია. ჩვენ მზად კი, მზად ვართ. გვირგვინი ჩემი იქნება. მზად ვარ. მარიუსა, აუცილებლად მოვიგებთ. მე მზად ვარ. ესე იგი, ჩანთაც მაქვს და შიგნით ჭიკარტებია. ღმერთო ჩემო, ჭიკარტები რა გინდა? ხო, რაში გჭირდება მათ ეს 3? აშკარაა რომ მოდელი არ ხარ. რა სულელები ხართ? იმისთვის არის ეს ჭიკარტები, რომ ფეხსაცმელში ჩავუდოთ და ისინი უჩხვლეთს. ხო, ლეილა, საუკეთესო ხარ. ჩვენ გავიმარჯვებთ. ლეილა, საუკეთესო მასწავლებელი ხარ. კარგი, 1 წუთი გაქვთ გასამზადებლად. მე ჰოლში დაგელოდებით. მიდი, 1, 2. ჯიჯი, თმა ასე კონდეს. ჯული, ცოტა კაბა დაწიე. კარგია. ლამაზად ვარ, ლამაზად. კოსტია, მუცელი შესწიე. რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი ბავშვებო? თავდაჯერებულობა. ბავშვებო, ამ გვირგვინს შეხედეთ. მე-9 ამ უნდა აიღოს და ჩვენი სკოლის ტოპ მოდელი iPhone-საც კი მიიღებს. მე iPhone-ი მინდა. არტემ, ტელეფონი ვის არ დარდებს, მთავარი გვირგვინია. რა გჭირს გვირგვინს თუ აიღებ, ტელეფონსაც აიღებ. აბა, მზად ხარ? კი, მზად ვართ. ბავშვებო, ამ სოფლელებს შეხედეთ, რა აცვიათ საერთოდ. თქვენ ამაგრები ხართ, ძალიან დიდ პატივს გცემთ. მე ვემზადებოდი, გამარჯვების დიდი შანსი მაქვს. რატომ ხარ ასეთი მაგარი, მეც ვემზადებოდი. გამარჯვება ჩემი იქნება, შემომხედეთ, ჩემი კაბა ბზინავს. მარიუს არავს ბზინავს, შემომხედე მე. არტემ, პასკი რას ნიშნავს? პატრიკ, შენ რა გიჟი ხარ? ჯანა, დაიმახსოვრე, მაქმანი, ეს კაბა არის მაქმანით. ლეილა, გვირგვინი ჩვენი იქნება. რა თქმა უნდა, თქვენი იქნება. ჩვენი იქნება. რა, ლეილა, რამე ხომ არ შეგეშალა? არა, არ შემშლია. კარგი, იწყება შოუ. მზად ვარ რომ ჩემი გუნდი მეათეჯი წარვადგინო. მის მაქმანები იანა, მის შარმი მარიუსა, მისტერ ჯენტლმენი პატრიკი და მისტერ ინტელიგენტი არტემი. ლეილა, არ მესმის, დაგავიწყდა რომ სიამბლეში არის პირველიასო? არა დიანა, არ დამვიწყებია, უკვე დაგაგვიანდა. მე უნდა წარმედგინა ჩემი გუნდი პირველი. ახლა შეგიძლია წარადგინო შენი ლუზერები და ისე აცვიათ რომ თითქოს პოდიუმზე კი არა კაფეტერიაში მიდიოდნენ. ჩვენი შოუ იწყება და ახლა მე წარვადგენ ჩემს გუნდს მე-9 კლასიდან. პირველი მონაწილე ჩვენი სკოლის 2019 წლის ტოპ მოდელის კონკურსში არის მისტერ ტკლარწი. მეორე მონაწილე არის მისტერ ეგოიზმი.
მესამე მონაწილე არის მისტერ არტემ ნიანგი. მეოთხე მონაწილე მის ბომბი, იარაღი, რაკეტა. და მეხუთე მონაწილე არის მის სიმხურვალე. კარგი დიანა, პირველი შეჯიბრი არის ტალანტის შეჯიბრი. არტემ, გვაჩვენე რა შეგიძლია. ყოჩაღ არტემ, ყოჩაღ, კოსტია, მოდი აქ. ხედავ რას აკეთებს? მიდი და აჩვენე შენ რა შეგიძლია. მიდი. You see the drippy, I'm fitted up. Hop in my car and the giddy up. Secure the bag, yeah, I get the bus. Pick it up, pick it up, pick it up. You see the drippy, I'm fitted up. Hop in my car and the giddy up. მე არ მომწონს. პატრიკ. ძალიან ცუდი. დიმა, მიდი, შენი ჯერია. მიდი, შენ ციცეკვე. სულ ესა. ეს დაინახეთ, მამლის ცეკვა იყო. ხო, უფრო ირმის ცეკვას გავდა. ეგვიპტური იყო. კარგი, შემდეგი ვინ გავა? მარიუსა, შემდეგი შენ ხარ, მიდი და გვაჩვენე შენი ტალანტი. მიდი მარიუსა. ყოჩაღ. მე არ მომწონს. არტემ, მიდი. ეს თქვენი სურვილი იყო. ყოჩაღ.იანა, შენ ჩვენი ბოლო იმედი ხარ. მიდი,იანა. ბავშვებო, იმედი არ იმღერებს, თუ იმღერებს სრულიად ჩავფლავდებით. ხო, და გვირგვინსაც ვეღარ ავიღებთ. მეათეჯი, მე ვიმღერებ, ამყევით. და ახლა ჩვენი ბოლო ტრიუკი. ჯული, ჯიჯი, მიდით? წამო, ჯული. ჩვენ ვიცეკვებთ. ჯიჯი, მაკარენა, მოდი. მეცხრეა, რას აკეთებთ? გამოფხიზლდით. შეხედეთ, არ გინდათ ეს იდეალური გვირგვინი? კი, ჩვენ გვინდა. კი, გვინდა. ხო და გამოფხიზლდით, წადით და ისე ვიცეკვეთ. დიანა, რაღაც მაქვს ფეხსაცმელში. ჯული, არ მესმის. მოდელი ხარ თუ არა? პროფესიონალი მოდელები არასდროს წუწუნებენ თავიანთ ფეხსაცმელებზე. მიდი ეხლა და იმუშავე. ბავშვებო, დაინახეთ, ნერვიულობენ. ხო, ძალიან კარგად მივდივართ. გვირგვინი ჩვენი იქნება. მოდი ვუჩვენოთ მეორე რაუნდშიც, ხო? მეორე რაუნდი იწყება და პირველი გამოვა ჯიჯი. ჯიჯი, აპლოდისმენტები. მიდი, გვაჩვენე რა შეგიძლია. საოცარია. ყოჩა, ახლა ჯულის ჯერია. ვაიმე, მოიცადეთ, დიანა, რაღაც არის აქ. არა, არ უნდა გეტკინოს, მიდი. ჩემმა ჭიკარტებმა გაამართლა. დიანა. ჯული, 1 2 3, მიდი ადექი, რა გჭირს? დიანა, რაღაც ჭირს ჩემს ფეხსაცმელს. ჯული, რა შეიძლება იყოს შენს ფეხსაცმელში? 1 2 3, ადექი, არ შემიძლია. ვარცხენ ყველას. დიანა, არ შემიძლია, ვერავდგები. კარგი, გაიხადე, აბა მაჩვენე რა არის მან. კენჭები. ჭიკარტები. ახლა ვხედავ რაც არის პრობლემა. მეათეჯი, ვინ ჩაყარა ჭიკარტები ჯულის ფეხსაცმელში? ღმერთო ჩემო, ჩვენ არა. ჩვენ არა. ეს ჯიჯი იყო. მას უნდა და გვირგვინი. რა, ჩვენ ხომ გუნდი ვართ. რატომ რომელიღაც გავაკეთებდი ამას? თქვენი იყო. მეგობრებო, ვაჩვენებთ მათ სიარულს. კარგი, ჯული სრულიად ჩაფლავდა. პატრიკ, შენი ჯერია. მიდი, პატრიკ. ყოჩა. არა, სიარული შენი, მიდი, მე შემომხედე.
გინდათ გვირგვინი? წაგება გინდათ ბავშვებო? მათ ნამდვილ სიარულს ვაჩვენებ. არტემ, მიდი. ყოჩა არტემ. მარიუსა, მიდი. მარიუსა, ყველაზე მაგარი ხარ. ახლა ჩემი ჯერია. დიმა, შენ ჩემთან ახლოსაც ვერ მოხვალ. მეათეჯი, თქვენი ჭიკარტები ვეღარ შემაჩერებს. შეხედეთ იდეალურ სიარულს. მიდი ჯული. ძალიან მაგარია, კარგია. მაგარი ხარ ჯული, ყოჩა. ჯანდაბა, ჩავფლავდებით, ჩვენი ბოლო შანსი იყო ჭიკარტები. ლარწო, შენ ჩვენი ბოლო იმედი ხარ. თუ ახლა კარგად გაივლი, ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ. შეგიძლიათ ჩემი გჯეროდეთ. მიდი, კოსტია. აუხ, რაღაც მჩხვლეტს, აუხ. რა გჩხლიტა? სლაიმი. ლარწო. რა მოხდა? რა გჩხლეთ? არ ვიცი, რაღაც არის. სად არის? სად არის? საერთოდ ყველგან. კოსტია, ხელები აწიე. ბავშვო, რა ხდება? ჭიკარტი, მეათეჯი, ძალიან დამღალა თქვენმა თვალთმაქცობამ. ჯანდაბა, დაგწვეს. ახ, მაგრამ მაინც ჩვენი არის გვირგვინი. ლეილა, სად მიდიხარ? ლეილა, შენ გულწრფელად არ თამაშობდი, ამიტომ ჩვენი არის გვირგვინი. არა, დიანა, შენ უკეთესად უნდა მომზადებულიყავი, ჩვენია. რაზე ლაპარაკობ? ვერ გაიგე ვინ არის ამ სკოლის სუპერმოდელი? მე ვიცი ვინც არის ამ სკოლის სუპერმოდელი. მე ვარ და ჩემი გუნდი არის ყველაზე მაგარი. ჩემია, არა, ჩემია. დიანა, აიღე გვირგვინი, მიდი. ლეილა, არ მისცე გვირგვინი, ჩვენ უფრო მაგრები ვართ. მეათეჯი, პატივი უნდა სეწესებს. ხო, თქვენ ჭიკარტები ჩამიყარეთ. დაწერათ ითის პინი. დისკვალიფიცირებულები ხართ. ეს ნიშნავს, რომ გავიმარჯვოთ. ჩემია, თქო. გაიგე ლეილა, ჩვენი არის გვირგვინი. და იცი რა, ლეილა, თუ ასე გააგრძელებთ თამაშს, ვერასდროს მოიგებთ. და ეს iPhone-ი მე-900 გადაეცემა. დიანა, ასე ადვილად არ დავნებდები. შემდეგ შეჯიბრს ჩვენ მოვიგებთ. ლეილა, ხომ თქვი რომ მოვიგებდით? ხო, შენ დაგუპირდი. კენჭები რისთვის დადე? და ქინძის თავები. ეს ცუდი იდეა იყო. მეც მინდოდა მოგება, საიდან უნდა მცოდნოდა რომ მიხვდებოდნენ? დიანა. ბავშვებო, დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერთ ჩვენი არხი და სარს დააჭირეთ. კარგად. იმა, მამალი სასიერნოდ წავიდა. ხო, კარგი. გამარჯობა ბიჭებო, ხვალ ფართი მაქვს. მოხვალთ, გთხოვთ, აი აქ არის მოსაწვევები. კარგი, მაგარია, გავაკეთოთ წვეულება. კოსტია, შენც აიღე, აუცილებლად უნდა მოხვიდეთ. და მამალი. მარიუსა, ჯული, ხვალ ფართი მაქვს. მოხვალთ, ძალიან გაერთობით. აბა გითხარი, როგორი ფართი? ტკბილისის მრები პატარა? არა, დიდი ფართი იქნება და ელიტას კი დავპატიჟე. ელიტა? ხო, აი აიღეთ მოსაწვევები. ჯული, თუ იქ ელიტა იქნება, მაშინ ჩვენც უნდა გქონდეს შანსი რომ შევერიოთ. რა თქმა უნდა, მარიუსა, მათ ხოვებ შენ სტანსაცმელს? რა თქმა უნდა გათხოვებ. ძალიან კარგი. კოსტა, ეს მოსაწვევა მნიშვნელოვანია. და რის გამო, დიმა? კოსტა არ გესმის, ჯიჯი ელიტას დაპატიჟებს და დიანაც იქ იქნება. დიმა, ვიცი რომ დიანა ელიტიდან არის, მაგრამ არც გიყურებს. არ ვფიქრობ რომ ჯიჯის წვეულებაზე მოვა. ნახავ, მოვა დიანა წვეულებაზე, მისთვის საჩუქარი მაქვს. ვაიმე, მარიუსა დამიჭირე. აი ისინიც ვითომ სიმპათიური ბიჭები. კოსტა, რომელი სიმპათიური ბიჭები? მახინჯები არიან, რატომ მე მეგობრება დიანა? გამარჯობა ელიტა. მინდა რომ ხვალ ჩემს ფართიზე დაგპატიჟოთ. დიდების ფართი იქნება. და რა გაქვს? რამე სანიშნი აბგ წიგნისთვის? ისმინე შენ წადი და ისწავლე შენი აბგ. ჩვენ არ გვინდა ბავშვების წვეულებებზე სიარული. ესენი სანიშნები არ არის. ისინი მოსაწვევებია ჩემს ფართიზე და თქვენ ყველა მოდიხართ. ჯანდაბა, არტემი ძალიან სიმპათიურია, მის თმას შეხედეთ, მის ბაბთას და მის ზედას ძალიან მინდა რომ შევხვდე. მარიუსა, მე პატრიკი მომწონს, შეხედე მის შარვალს. სკოლა, მიეგებეთ ელიტას. ღმერთო ჩემო, ნერდები ისევ აქ არიან. ხო, ძალიან ცხელა ამათ გამო. ჯანდაბა, ისევ სკოლაში არიან, მეზიზღებიან.
ერთხელ მაინც გააცდინო. კოსტა დიანა არის აქ. დიმა თავს მიხედი ამას რისთვის აკეთ? კოსტა შემეშვი გამოვასწორი. გამარჯობა ბიჭებო, როგორ ხართ? ეს ნერდები გაგიჟებენ არა? ისინი ყოველთვის ესეთი მოსაწყენები არიან. სულ გამაგიჟეს. არა, რატომ იმცირებს დიმა თავს? დიანას არ ჭირდება ის. გამარჯობა დიანა, მე ვარ დიმა. დიმა, მისმინე, დაგავიწყდა? მე ნერდებს არ ველაპარაკები. ნერდო, წადი აქედან. დიანა, ვიცი რომ ნერდი ვარ, მაგრამ ერთ დღეს ელიტა მინდა გავხდე. აი შენთვის საჩუქარი მოქვს. აიხე. ბავშვებო, ამას ხედავთ, ეს ნერდი ისევ დიანასთან მოდის. არანაირი შანსი არ აქვს. ღმერთო ჩემო, ეს თავის სათამაშოებს დაუბრუნდა. დიმა, სერიოზულად? კიდევ სათამაშოები დაგავიწყდა? მე ახლა მე-9 კლასში ვარ. არ ვარ ბავშვი, რომ ვითამაშო კარგი სათამაშოებს. დიანა, მესმის, შემდეგში შოკოლადის ფილას მოგცე. რა მოხდა ლუზერო? ჩემი იყვალი დამიბრუნდება ხვალ, ვიცი. დიმა, კარგი რა, უკვე 2 კვირა უიღბლო ხარ. გამარჯობა ბიჭებო. აბა რა ხდება სკოლის ელიტა? მისმინე დიანა, აღარ დაიღალე დიმათი, გინდა აუხსნა რომ შენთან აღარ მოვიდეს. არ გინდა არტემ. ცოდო და საწყალი ნერდია. ბიჭებო, შოპინგზე წავიდე სკოლის მერე? კი, ძალიან მინდა რომ დოლჩე გაბანას ჩანთა ვიყიდო. და მე მგონი მე ლუი ვიტონს ვიყიდი. გოგოებო, რა გჭირდა? თქვენ ქეშში ისე ვატარებ? კი, რატომ? საკითხლებზე მივდივართ, არა? ბევრი ფული გჭირდება. დიანა, წაიღე შენი ფული აქედან, მე ბარათი მაქვს, გადავიხდი. ეს გაიგეთ გოგოებო, პატრიკი რა თავაზიანია. ხო, შეხედეთ მას. გამარჯობა ელიტა, მომისმინეთ, ხვალ მაქვს ძალიან მაგარი ფართი და მინდა რომ დაგპატიჟოთ. აი, მოსაწვევებით. რა? მისმინე, ჯიჯი, წადი და ვიღაც სხვა ნერდები დაპატიჟე შენს ბავშვურ ფართიზე. ხო, რატომ უნდა წავიდეთ საბავშვო ფართიზე? ღმერთო ჩემო, ძალიან დავიღალე ამ ნერდებისგან, არ გვტოვებენ მარტო რა? მერე რა, ჩვენ ნერდები ვართ და გაჩვენებთ რომ ყველაზე მაგარი ფართი იქნება საერთოდ. ხო, ნერდები. ჩვენ მაგარი ნერდები ვართ. კარგი, მოდით წავიდეთ და დავტოვოთ. აღარ შემიძლია ამ ნერდების გარემოცვაში ყოფნა. ხო, გამაგიჟეს უკვე რა. ხო, წავედით. არტემ დღეს მამაჩემმა ბენტლის ტარების ნება მომცა. მართლა? ისევ მამაშენის მანქანას ატარებ? მე მშობლებმა ლამბორგინი დიდი ხნის წინ მიყიდეს. რატომ უნდა მიყიდონ კიდევ ერთი, ოდესაც მამაჩემს 500 აქვს? ბიჭებო, სად ხარ? მოვდივართ. მე ფერარის ვატარებ. ჩვენ არც კი შემოგხედეს. იმ გოგოების ბრალია, ფართიზეც კი რომ არ მოდიან რა. დიანა, დიმა შეწყვიტე დიანაზე ფიქრი ისტორიის დავალება შევამოწ. რომელი პარაგრაფია? 55. მომისმინეთ, მე ნერდი ვარ და ელიტასთან ომს ვაცხადებ. ღმერთო ჩემო, ჯიჯი, რატომ ყვირი ხარ? შეიძლება გაიგონ. ჯიჯი, ჩვენ მოვალთ შენს ფართიზე, ყველაზე მაგარი იქნება. ჯიჯი, შეწყვიტე ტირილი, გინდა უფრო მეტად შევსიცხდეთ. პრობლემები არ გვჭირდება. შემომხედეთ, ჩემი ფართი ძალიან მაგარი იქნება. ყველაზე მაგარი და მდიდრულიც. დედა ჩემი გააკეთებს კამპოტს ხილთან ერთად და კენკრასთან ერთად. ჯული, ძალიან მაგარი ფართი იქნება. ჯიჯი, ახლა კამპოტს არავინ სვავს, ყველა კოქტეილს სვავს. ჯიჯი, ჯობია დაგებრუნოთ მოსაწვევი ბარათები და შენც დაივიწყო წვეულებაზე. არა ბიჭებო, ჩვენ ასე ადულად არ დავნებდებით, ჩვენ ნერდები ვართ და მათ გაკვეთილს ვასწავლით. გაკვეთილს ვასწავლით? ხო, გაკვეთილს კი ვასწავლით. რა თქმა უნდა, მოდი ვაჩვენოთ ელიტას და დიანასაც. ძალიან მალე იცვლება შენი აზრები. მერე რა ნერდებო? აბა მზად ხართ რომ ვაჩვენოთ ელიტას, რომ ჩვენ გვაქვს ამ სკოლაში სწავლის უფლება? კი, მზად ვარ. კი, სკოლის გადასახადი ყველასთვის თანაბარია. ჩვენი ადგილი მზეშია და არა ჩრდილში. ჩვენ ჭკვიანები კი, ვართ. ჩვენ ვსწავლობთ. ისინი კი მხოლოდ ლუი ვიტონის ჩანთებს ყიდულობენ. მისმინე არტემ, მართალია რომ მამაშენი თავის ბენტლის ტარების უფლებას გაძლევს? კი, მართალია. როცა 18 წელს გავხდები, მშობლებს ვეტყვი რომ ბუგატი მიყიდონ. ყველაზე ახალი და ყველაზე მაგარი, მაგრამ ჯერ არ შემიძლია ტარება. ჯერ არ ვარ 18-ის. დიანა, კარგი რა, რომელი ბუგატი? ტესლა არის ახლა ყველაზე მაგარი მანქანა. მისმინეთ მეგობრებო, წავიდეთ და მანქანები ვიყიდოთ ყველასთვის სკოლის მერე. კი, კარგია. კი, ბავშვებო, მოდით გავაკეთოთ. კარგი, აბა რომელი ავირჩიო? მომისმინეთ ელიტა, ჩვენ თქვენ ომს გიცხადებთ. კი, ომს. ეს ნერდები რა ისევ. მომისმინეთ ნერდებო, წადით და ვიღაც სხვას ეჩხუბეთ და ჩვენ მარტო დაგტოვეთ. ხო, ჩვენ ნერდები ვართ და გეჯიბრებით. ჩვენ ჭკვიანები ვართ და თქვენ მხოლოდ ისეთ რაღაცებზე ლაპარაკობთ, რასაც მხოლოდ მშობლები გიყიდიან. ბავშვებო, ეს გაიგეთ? როგორ ბედავთ საერთოდ? ეს ნერდები უკვე ზედმეტად გათამამდნენ. მისმინეთ თქვენ ნერდებო, ნუ გვაწუხებთ. ჩვენ აქ მანქანებს ვარჩევთ. ახლა მანქანებს არჩევთ, მაგრამ როცა გაიზდებით, სკუტერების ტარება მოგიწევთ. იმიტომ რომ სულელები ხართ და ვერ ნახავთ კარგ სამსახურს. და თქვენ ვერ იყიდით ვერაფერს. იმიტომ რომ ფული არ გექნებათ. რა სიძახი? როგორ ბედავ ნერდო? წადი აქედან. საერთოდ არ გვინდა თქვენთან ლაპარაკი.
იცით რა, ელიტა? სკოლაში უნდა იაროთ იმისთვის, რომ ისწავლოთ და არა იმისთვის, რომ თქვენი რაღაცეები დიანა, აჩვენოთ. აღარ მადარდებ. ვინმე სხვა შეყვარებულს ვიპოვე, ვინც ასევე ნერდი იქნება. ხო, დიმა, აი მე მაგალითად, ფართიზე შენთან ერთად ნელა ვიცეკვებ. ჯიჯი, არ მესმის, გაგიჟდი? არ იცეკვებ ნელა დიმასთან ერთად. არავითარ შემთხვევაში. დიანა, რა ხდება? ისევ დიმას იქშურს? მოიცადეთ ბავშვებო, ამ ნერდებს საერთოდ რატომ ველაპარაკებით? ვერ ხედავთ, მათ შურთ ჩვენი. ჯერ მათ შეხედეთ და მე ჩვენ შემოვხედეთ. კოსტა, შენ თავ შეხედე, ფართოს ვიტყვი და ფართოშარულები გაცვია. და მე შემომხედე, ჭკვიანურ ტანსაცმელს. ბაბთამი არ მახრჩობს და ახლა საკმაოდ კომფორტულად მაცვია. მეგობრებო, შევუკვეთე მანქანები ყველასთვის. კარგით რა ბავშვებო, შეწყვიტეთ ამათთან ლაპარაკი. მაინც ვერ გაიგებენ ჩვენს ცხოვრებას. ხო, კარგი, წავედით. ძლივს მოვიშორეთ თავიდან ეს ელიტა. ხო, ახლა შეგვიძლია ვისწავლოთ. ბავშვებო, ვსწავლობ, რომ პრეზიდენტი გავხდე. მე ილონ მასკი გავხდები. მე ვისწავლი და ადვოკატი გავხდები. მე ასტრონავტი გავხდები. და მე შეფი გამოვალ. ოხ, არტემი ძალიან სიმპათიურია. შეხედეთ მის ბაბთას და რაზე დააცვია. მარიუსა პატრიკი ძალიან მომწონს. შეხედე მის დაგვერხა, რის გამოიმცირებს დიმა თავის თავს? დიანა, ვიცი რომ ნერდი ვარ, მაგრამ ერთ დღეს ელიტა მინდა გავხდე. აი შენთვის საჩუქარი მაქვს. მისმინე, დამავიწყდა. მისმინე არტემ, შენს მშობლებს ბუგატი ყავთ? მისმინეთ მეგობრებო, წავიდეთ და მანქანები ვიყიდოთ ყველასთვის სკოლის მერე. ხო, გავაკეთოთ, მაგარია. ხო, მოდით. მოიცადეთ ბავშვებო, ამათ რატომ ველაპარაკები? იცით რა ბავშვებო, ამ ნერდებთან ლაპარაკი აღებს ვერ გაიგებენ მაინც ჩვენს ცხოვრებას. ხო, კარგი, მართალი ხარ, წავედით. ბავშვებო, მე ვისწავლი და პრეზიდენტი გავხდები. და მე ასე ვიქნები. When you see